Amnen cu aropili, hard drevan de lișe crebit, da, raris, tkueni, șemdgomi, ai tkueni razega, etebrit accent, raris, saciru, ahlam proces. Am proces și aris, umnișnolovane, siro, raceleba, parto, sazogadoeba, ceaertos, zogirti, șeizleba, igos, umnagopilo, hodan, hod, im, hedvebit, im, gegimebit, raceac, sparti, eps, magram. Mă picroprom, es sakit, chiari, saerto, sahalho, problema, da, amitomat, sa, quella, suisat, schwaide, via, grupe, stromlepsat, sa, se uzliat, schwa akcie, viciat, aram, holgora set akcie, aram, holot, filiș, aram, filiș, garet, șom, holot, holot, miuesal, mevit, tavaria, roicos, didi, chartulova, da, heli suplevam, da, inahos. Rom halchim zadaris brzolisatuis sagutari tavisuplebisa da sagutari momavlisatuis da iadganas es qvelam unda gaigos am kveqanashi ro es araris ragatsa partiebis sakitxi vin ikneba parlamentshi to ar ikneba parlamentshi aramet es aris martlat saerto eromnuli problema ჩვენ ისეთი განსაკუთრებული შანსი გვაქვს ახლა დღეს რომ გავხდეთ ნელ-ნელა და გადავდგათ ნაბიჯები ევროპის კავშირისაკენ და აი ამ შანს საქართველოსი აი ეს ბოროტმოქმედთა ჯგუფი ბლოკავს. Ეს არის პრობლემა რომელიც დგას მთელი ქართველი ხალხის წინაშე იმ ადამიანების წინაშე ვინც ფიქრობს რასაკვირველია რომ ჩვენი სამშვიდობოს გასვლა არის საბოლოო ჯამში Europis კავშირში მოხვედრა, ეს არის ასევე შანსი უკეთესი ცხოვრებისა, კეთილდღეობის და თუ ეს საზოგადოებამ კარგად ვერ გაიგო, თუ დაყარა ფარხმალი, გასაკვირველია, არანაირი პარტიების მოწოდება ვერ გადაარჩენს ამ სიტუაციას. Ამიტომაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ ყველა ერთად უნდა დავდგეთ. Ქართველი ხალხი, პარტიები, სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი საერთო პრობლემა. კი ბატონო, და ამას ხედავს გარეთ ყველა, საერთაშორისო პარტნიორები ამას ხედავენ. მაია სანდუ ძღევანდელი მიმართვა იყო ძალიან ნიშანდობლივი მოლდოვას ახლად არჩეული პრეზიდენტის მან ქართულ ხალხს. კი ბატონო, ჩვენც გვინდა ძალიან მივესალმოთ, რა ქვია, მოლდოველ ხალხს. მათი წყალი გადმოგსხმოდესო, იყო ასეთი კომენტარები სოციალურ ქსელში, მას შემდგომ რაც ცნობილი გახდა, რომ მიუხედავად რუსეთის აი სასწაული ჩარევისა ამ არჩევნებზე მოლდოვა გადაარჩინა, სწორედ ემიგრანტებმა გადაარჩინეს და დიასპორამ 300.000-მა ხმამ, რომელიც სანდუს და ევროპული მომავლის მხარდასაჭერად მიიღო ამ ქვეყანამ და მაია სანდუს მიმართვა იყო ზუსტად ასეთი, ჩემ კითხვას რომ დაუბრუნდე, აღფრთოვანებული ვარ თქვენი გამძლეობით ქართულ ხალხს მიმართა და მონდომებით ააშენოთ თავისუფალი ევროპული მომავალი მტკიცედ დადექით. აი დგომა საპროტესტო აქციით რიგითი მოქალაქეების ყოველდღიური შეძახილი, რომ ისინი გაყალბებულ არჩევნებს არ ეგუებიან, რამდენად მნიშვნელოვანი ფაქტორია არ აღიარებისთვის ამ შედეგების საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან. უდიდესი მნიშვნელობა აქვს სწორედ მტკიცედ დგომას, რომ იგივე დასავლეთმა ჩვენ ხომ აი ესეთი არის ჩვენი მიზანი, რომ მხოლოდ მხოლოდ მშვიდობიანი ძალისხმევით ქვეყნის შიგნით მშვიდობიანი პროტესტით, აი თუნდაც ახლა სვლა ბარათაშვილის ხიდისაკენ არის აი ის მშვიდობიანი პროტესტის გზა, რომელიც ავირჩიეთ ჩვენ, ხომ? ასეთივე სხვა აქციები, რომელსაც ჩვენ ჩავატარებთ, იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ქვეყნის შიგნით ადამიანებმა გაიგონ, რომ ჩვენ არ უყრით ფარხმალს და მეორე, რა ქვია, დასავლეთმაც გაიგოს, რომ ქართველი ხალხი იბრძვის თავისი მომავლისათვის. Ჩვენ გვჭირდება ზეწოლა ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარედანაც ამ ხელისუფლებაზე, რომელმაც მიითვისა ძალაუფლება. კი ბატონო, და ლაშა. ამიტომ მაგალითად იგივე ბრძანეთ. ხო. დიახ, აი მოლდოვეთის მაგალითი მართლაც სადაც საოცარი, ბევრად უფრო მე ვიტყოდი, შეიძლება ითქვას დიდი ძალისხმევა ჭირდება რუსეთს იმისათვის, რომ მოლდოვეთი რაიმენაირად თავის ხარეზე გადაეკაჩო, მოლდოველებმა შეძლეს არა მხოლოდ ემიგრაციის ხმებით და ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ აი ხომ გამოქვეყნდა და რიცხვები რამდენი უცხოეთში, რამდენი
საარჩევნო უბანი გაიხსნა. Მაგრამ იცით რა არის სერიოზული განსხვავება ჩვენსა და მოლდოვეთ შორის? ყველასათვის ხადია რასაკვირველია ეს. მოლდოვეთს ყავს ისეთი ხელისუფლება, რომელსაც უკეთესი მომავალი უნდა თავისი ქვეყნისათვის, საქართველოს სამწუხაროდ არ ყავს ასეთი ხელისუფლება. კი ბატონო, სხვათა შორის ეს ანალიზი საქართველოს პრეზიდენტმაც გააკეთა სოციალურ ქსელში მოლდოვასთან დაკავშირებით და მან დაწერა ზუსტად ეს, რომ მოლდოვის არჩევნებმა აჩვენაო, რომ ეს იყო საუკეთესო დასტური, რომ საქართველოს არჩევნები იყო მოპარული, მიუხედავად რუსეთის იგივენაირი ჩარევისა და მასიური გაყალბების, ჩარევის მასიური მცდელობისა, მოლდოვა მაინც მოახერხა გადარჩენა 300,000 დიასპორას ხმის წყალობით. ჩვენი 100,000-იანი ძლიერი დიასპორა კი აკრძალული იყო ფაქტობრივად და მხოლოდ 34,000-მა შეძლო ხმის მიცემაო. ხო, ეს იყო სხვაობა. ხელისუფლება მოლდოვაში იყო მოტივირებული იმის ყველა მოქალაქეს გამოეხატანება და საქართველოს ხელისუფლება მოტივირებული იყო არჩევნების მიტაცებით და ფაქტობრივად რუსული სპეცოპერაციის ჩატარებით. ეს იყო სხვაობა, მაგრამ ეს არის შედეგი, რომელიც დღეს დგას და რომელიც არ მიუღებელია საქართველოს მოქალაქეების დიდი ნაწილისთვის. აი, აქ მაქვს ზუსტად კითხვა ლაშა თქვენთან. აბსოლუტურად. რამდენად მნიშვნელოვანია პოლიტიკური სუბიექტების ყარადგომა ასეთ პროცესში? ეს არის მუდმივად ეჭვნარევი კითხვა საზოგადოებისგან, მაგრამ ეს ის შემთხვევაა, როცა ოთხივე ბარიერ გადალახული სუბიექტი და საქართველოს პრეზიდენტი ორი დროშის წინაშე ფიცის დადებით ამბობს, რომ ამ პროცესს არ უღალატებენ. Deci, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მართლაც საზოგადოებამ დაინახოს, რომ ეს პარტიები, რომელსაც მომავალში უნდოდათ შეექმნათ კოალიციური მთავრობა, რომ არ ყოფილიყო ეს მოპარული არჩევნები, შეუძლიათ ერთმანეთთან არამხოლოდ ურთიერთობა, არამედ ერთად დაგეგმარება, ერთად დანახვა იმ ნაბიჯების, რომელიც აუცილებელი გადასადგმელია. Და ჩვენ ვხედავთ, რომ მართლაც ყოველდღიურ რეჟიმში ეს ჯგუფები ერთმანეთს ხვდებიან, საუბრობენ ერთმანეთთან და ერთიანი გეგმა არსებობს იმისი, თუ რა ნაბიჯები უნდა გადაიდგათ. ასაკურველი ყოველთვის მოქნილები უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ სიტუაცია იცვლება და ამ სიტუაციას უნდა აუწყოთ ფეხი. თავისთავად ცხადია ეს და უნდა ვნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ისეთ სიტუაციაში, როდესაც ხელისუფლება ხალხთან ერთად არ დგას, ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ აი ეს მტკიცე ნება საზოგადოების, რომ დაინახოს ხელისუფლებამ, რომ ასე ადვილად ვერ მიიტაცებენ აი ამ არჩევნებს, სადაც ქართულმა ხალხმა ხმა მისცა, რა ქვია, ევროპულ მომავალს და ამ ევროპულ მომავალს გვიკეტავს ხელისუფლება. ლაშა, აქვე რუკაზე უნდა კითხოთ დღეს ფაქტობრივად, პაპუაშვილის ბრიფინგზე. რუკა, რომელიც რუსული იყო პირდაპირ, პუტინის რუსეთის განაცხადი იყო საქართველოს პარლამენტის უკან რუკაზე, ოკუპირებული ტერიტორიების გარეშე ნაჩვენები საქართველოს რუკა. თითქოს სხვაგვარად ვერ გამოხატავდნენ, რომ აი იმ ოკუპირებულ ტერიტორიებზე ვითომ და მათ არ ყავდათ წარმომადგენლები, დამკვირვებლები, არჩევნები. რასაკვირველია, შეიძლება დაშტრიფული ყოფილიყო, შეიძლება ისეთი ფერი ყოფილიყო, რომელიც ეს რა გეგმაა ხელისუფლების? ძალიან ბევრს აჩვენებს, სამწუხაროდ ხელისუფლების. ფაქტობრივად თქვენ ხედავთ, რომ უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ნებისმიერი ბრძანება, როგორც ჩანს, რომელიც მოდის რუსეთიდან, დაწყებულია აი ამ სამარცხვინო კამპანიით ბოდიშთან დაკავშირებით. სამარცხვინო კამპანიასთან დაკავშირებით, რომ 2008 წელს საქართველომ დაიწყო ომი, იმიტომ რომ არა აქვს ამას მნიშვნელობა, მთავრობამ დაიწყო, როგორც თვითონ იმართლებენ თავს, არა, საქართველომ დაიწყო ომი, თუ ეს არის სუფთა რუსული ნარატივი. და ჩვენ დღეს ნახეთ მართლაც შოკის მომგვრელი, თქვენ გახსოვთ რამდენჯერ შეფოთებულა ქართული საზოგადოება იმასთან დაკავშირებით, რომ აი რა ვიცი მე, იანდექსი იქნება ის, თუ რაღაცა რუსული კომპანიები ზუსტად ასეთ რუკებს აქვეყნებდნენ და იმით თავის გამართლება, რომ იქ თურმე ოდნა რუხი ფერის ყოფილა ეს ადგილები, როდესაც იცი, რომ ასე შეიძლება გამოჩდეს. და წარმოვიდგინეთ ახლა როგორი სიხარულია რუსეთში, დარწმუნებული იყავით, რომ ალბათ იქნება ყველგან ამასთან დაკავშირებით საუბრები რუსეთში, რომ აი ხედავთ, საქართველო ფაქტობრივად აღიარა აი ეს ოკუპირებული ტერიტორიები, როგორც არა ქართული ტერიტორიები. და აი ამას უწყობთ ჩვენ ხელს.
უწყობთ რა მიზნით? ხელშეწყობაზე მეტია, როცა პარლამენტის თავმჯდომარე გას რუკასთან, რომელიც ოკუპირებულ არ არის დატანილი ისეთი სამარცხვინოები, დიახ. Da, ai metcoin getcoin, tu zalian gaguicirdeba, ჩვენ ai ასეთი ხელისუფლების პირობებში, რომ კიდევ ai არაღიარების politica, გავაძლიერო და ჩვენ ხედავ, ჩვენი ქართველი diplomatები, რომ ფაქტობრივად არიან, სრულიად გაშეშებულები, ai am მდგომარეობაში, აღარ იციან, როდესაც ხელისუფლებამ ასე ძლიერ გადაუხვია. Im da saulor orientația საიდანაც საქართველო არ ამხოლოდ დამოუკიდებლობის მიღების შემდეგ მიდის მუდმივად ამ გზაზე, არამედ საერთოდ საუკუნოვან ქართულ სურვილს იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ ვიყოთ ცივილიზირებული ევროპული სამყაროს ნაწილი, აქედან გადაუხვი ამ ხელისუფლებამ და თქვენ წარმოვიდგინეთ ახლა სამწუხაროა ძალიან რომ ქართველი დიპლომატები საერთოდ ამასთან დაკავშირებით ხმას არ იღებენ და ერთადერთი საფრანგეთში ელჩი აღმოჩნდა პატიოსანი ადამიანი, რომელმაც პროტესტი განაცხადა და გადადგა. Ძალიან მნიშვნელოვანი იქნება რომ ქართველი დიპლომატები რომელსაც Iată, dar am niște oameni cu președintele Mimartua diplomatebze, cu Amastan Daca și Revit, cu Sakatos, da, dume, bine, vreau să zic, ai fost în Gheșinia, da, țara Gușin, Sakatos, președintele, da, cu Arom, am dros 2 miliarde, da, în așa, ulei, da, e vermi ulot sau diplomatebze, dres, cartul diplomatebze. Arabi ni se carga tarici, sta cu diplomatii, e na, rogor, cu unul președintele, tu ton diplomatii, aris, mogă să ne bată, da, mi se da, arse, buli copila, suhan, saba, orbelian, ფაქტობრივად ჩინაარსი გამოაცალეს, ჩინაარსი გამოაცალეს სულხან საბა ორბელიანს და ბოლოს და ბოლოს, რა ქვია, მე შემიძლია ვთქვა როგორც ლიტერატურის მუზეუმის ყოფილმა დირექტორმა, რომ აი ეს ტერმინი, რა ქვია, გავიმარჯვებ სახელოვნადაც კი მიითვისეს, ან ყოველ შემთხვევაში ცდილობენ რომ მიისვენ, გავიმარჯვეთ სახელოვნათაც დაწერეს, როდესაც გუშინ საერთოდ გაგონილი არ ქონდათ, ვინ იყო მარო მაყაშვილი. კი ბატონო, თუმცა მალე გადაკეთდა ეს სოციალურ ქსელებში, გავაყალბეთ სახელოვნადო, ასე გააშარჟეს ნათქვამი, რომელსაც არ ქონდა შინაარსი. კი ბატონო, ვიცი, მაგრამ სამწუხაროდ მარტო ეს არ არის, რა ქვია. მესმის, მესმის, რასაც გულისხმობთ, მაგრამ ქართველ ხალხს დასაბრუნებელი არ მხოლოდ არჩევნები, არამედ ფრაზებიც, სიმღერებიც და შინაარსი. ძალიან ბევრი რამე გვაქვს დასაბრუნებელი, ძალიან ბევრი რამე გვაქვს გამოსასწორებელი. Გამოსასწორებელი, თქვენ არიცით, რამხელა ზიანი მიადგა უკვე საქართველოს აი ამ ქართული პოლიტიკით, იმიტომ რომ მე ბევრ უცხოელს ხვდები, ჟურნალისტები იქნებიან თუ საზოგადო პირები და ისინი მეუბნებიან, რომ წარმოუდგენელი ზიანი მიადგა საქართველოს აი ამნაირი პოლიტიკით, როდესაც ასე გადაუხვიეს გზას ევროპული ორიენტაციის და ჩვენ დაგვჭირდება დაუმტკიცოთ კიდევ ევროპას, რომ ჩვენ მართლაც გვიყვარს ევროპა და გვინდა ვიყოთ ევროპის ნაწილი. დიდი მადლობა. Კიდე დიდი ძალისხმევა დაგვჭირდება, ამიტომ გვჭირდება ჩვენ ერთიანობა და ამიტომ დაგვჭირდება ჩვენ კარგად დიდი ხნის განმავლობაში კიდევ სიმტკიცე და ნების განსაკუთრებული მართლაც სიმტკიცე და უშიშრობა.